ისევ წინააღმდეგობებით მიმდინარეობს გლობალ ტივის სატელიტური თეფშების მონტაჟის პროცესი. პრობლემები ამჯერად კომპანიას აღმოსავლეთ საქართველოში ექმნება. სატელიტური ტელემაუწყებლობის მიღების მსურველებს უკვე სოციალური შემწეობების მოხსნითაც ემუქრებიან. პროექტი, რომელიც საქართველოს მთელ ტერიტორიაზე გლობალ ტივის სატელიტური ანტენების მონტაჟში ითვალისწინებს, 4 აპრილს დაიწყო, თუმცა თეფშებზე მოთხოვნა განსაკუთრებით მეცხრე არხის ეთერში გასვლის შემდეგ გაიზარდა. სოფელ დიდი ჩაილურის და მანავის მაცხოვრებლები იმ პრობლემებზე საუბრობენ, რაც მათ შესაძლოა გლობალ ტივის თეფშების დამონტაჟების გამო შეექმნათ. ამ სოფლებში სატელიტური ანტენების დაყენება დღეს დაიწყეს. ზოგი შეშინებულია, მაგალითად ეშინიათ, რომ დახმარებას მოგვიხსნიან, მაგ თეფშს ვაყენებთ. ზოგი სამსახურის დაკარგვის ეშინია, არ ვიცი, უნდა ზეწოლა მოახდინან. იმ 24 ლარს შეუყურებთ, რომ მოგივიდეს და ლუკმა შევჭამოთ. აი ეგ არის, უმუშევარი, ეს წასული ვარ სახლში, უმუშევარი. გაუბედურებული და 24 ლარს შეყურებ და რა ვიხლა, იჭორები დადის, რომ მერე მოგიხსნებათო და მაგის მეშინია. და ამიტომ არ აყენებ. კი, აი მაგის მეშინია რა ვიცი. გლობალ ტივის წარმომადგენლებმა ერთ თვეში საგარეჯოს, თეთრიწყაროსა და გარდაბნის რაიონის 25 სოფელში 4000-მდე თეფში დაამონტაჟეს. კომპანიის თანამშრომლები ამბობენ, რომ თეფშებზე მოთხოვნა ძალიან დიდია, თუმცა მოსახლეობაზე ხელისუფლებისაგან ზეწოლის ფაქტები აღინიშნება. ხშირია შემთხვევები, როდესაც უკვე დამონტაჟებული ანტენების დემონტაჟს ითხოვენ. ეს სურათები სოფელ ახალსამგორშია გადაღებული, სადაც ნათლად ჩანს, რომ დაყენებული თეფშები მოსახლეობამ ერთ დღეში თავად ჩამოხსნა. მას შემდეგ, რაც ჩაირთო მეცხრე არხი, გაცილებით მოემატა ზარებმა, ინტერესი გაცილებით დიდია. იყო ხელშეშლები, თქვათ, იქ პატრულის მხრიდან, იყო, თქვათ, ხელშეშლები, თქვათ, ადგილობრივი, თქვათ, გამგეობის მხრიდან, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, რომ მოსახლეობა ძალიან გაბედულად, მიზანდასახულად მოდის თანამშრომლობაზე. გლობალ ტივის თეფშების დამონტაჟებაზე ასობით ადამიანია დასაქმებული. ისინი ანკეტის შევსების შემდეგ ტრეინინგებს გადიან, რის შემდეგაც სამუშაოდ რეგიონებში ეგზავნებიან. ვასწავლეთ მაქსიმუმ 2 დღეში, ვიც სწავლობს ყველა კარგად, აბარებს გამოცდას ჩვენთან ისევე და მედიან სამუშაოდ. პროექტის ფარგლებში სატელიტური თეფშების დაყენება მთელი საქართველოს მასშტაბით არის დაგეგმილი. დასავლეთ საქართველოში სამუშაოები უახლოეს მომავალში დაიწყება.